ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7-ზე. ყურადღება, ყურადღება. ლაბარაკობს თბილისი. დღეს 1928 წლის 1 აპრილია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. თბილისში წყალდიდობასთან მებრძოლი კომიტეტის თავმჯდომარის ბრძანებით 1 აპრილიდან წყალდიდობის დროის განმავლობაში დაარსდება მაშველი საგუშაგოების შემდეგ ადგილებზე. დიღმის ბორანთან, დიდუბეში გერმანელთა ახალშენთან, ჩელიუსკინელების ხიდთან, ვერის ბორანთან, თბოელ სადგურთან, ყოფილ მადათოვის კუნძულზე, აბლაბრის ხიდთან და ორთაჯალის მახარაძის სახელობის კოლმეურნეობასთან. გარდა ამისა, წყალდიდობისას გაძლიერდება სახანძრო და მილიციის ზედამხედველობა. აიგრძალება მოსახლეობის ბანაობა იმ ადგილებში, სადაც მაშველთა საგუშაგოები არ არის. მაშველთა საგუშაგოებზე მოეწყობა სამედიცინო პუნქტები. წყალდიდობის დროს დროის ზუსტ აღრიცხვაზე იქნება აყვანილი ყველა კერძო ნავი და გამოიყენება ისინი წყალდიდობის შემთხვევაში. გორის რაიკომმა საკავშირო კომუნისტური პარტიის ბოლშევიკების წევრობის კანდიდატად მიიღო საბჭოთა კავშირის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ამხანაგი ნატალია სადაღაშვილი. ამხანაგი ნატალია სადაღაშვილი არის მემინდვრეობის ოსტატი მეჭარხლე, სტახანოველ ხუთასოვანთა საკავშირო შეკრების მონაწილე. 1934 წლიდან ამხანაგი ნატალია სადაღაშვილი მუშაობდა თანამგრძნობთა ჯგუფში და აქტიურ მონაწილეობას იღებდა პარტიულ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში. დღეიდან ექსპლუატაციაში შევიდა თბილისის პირველი ბიულდაპარატი ფოტოდეპეშების გასაგზავნად და მისაღებად. ამუშავებამდე კავშირგაბმულობის სახალხო კომისარიატის სპეციალურმა კომისიამ მოახდინა ბიულდაპარატის მუშაობის შემოწმება. გადაცემის ხარისხი იყო დამაკმაყოფილებელი. ამიტომ დღეიდან 1 აპრილიდან დაიწყო ფოტოდეპეშების რეგულარული გადაცემა, რომელიც იწარმოებს ყოველდღე 16 საათიდან 19 საათსა და 30 წუთამდე მოსკოვის დროით. მიღებული ფოტოდეპეშები 1 საათის განმავლობაში მიტანილი იქნება შესაბამის მისამართზე. ტრიუმვირატს ვაჭრობის დირექციამ გახსნა სამთვიანი კურსები დიასახლისთვის. კურსები დაამთავრა ოსმა ქალმა. კურსდამთავრებულები გაიგზავნენ ტრიუმვირატს ვაჭრობის მაღაზიებში გამყიდველებად. უშინ თბილისში ჩატარდა ფეხბურთში ამხანაგური შეჯიბრი თბილისისა და როსტოვის დინამოს გუნდებს შორის. პირველ ტაიმში სტუმრები ქარისა წინააღმდეგოდ თამაშობდნენ, რითიც ისარგებლეს თბილისელებმა და ძლიერად შეუტიეს. მეხუთე წუთზე სომოვმა თაური დარტყმით გაგზავნა ბურთი როსტოველთა ბადეში. ცოტა ხანში გაგუამ შორიდან დარტყმით მეორედ გაარღვია სტუმრების კარი. პირველი ტაიმის ბოლოს როსტოველებმა მაინც შეძლეს ერთი ბურთის გაქვითება. მეორე ტაიმის დასაწყისში კი ანგარიში გაათანაბრეს. მეორე ტაიმში თბილისელებს მოუწიათ ქარისა წინააღმდეგოდ თამაში, მაგრამ თავგამოდებით იცავდნენ კარს და ძლიერად უტევდნენ. მეორე ტაიმის ბოლოს მათ ლამაზი კომბინაციის შედეგად მესამედ გაარღვიეს როსტოველების კარი და გამარჯვებულებმა დატოვეს მინდორი 3-2. გადმოიცემოდა 1928 წლის 1 აპრილის უკანასკნელი ცნობები.